ლა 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 ლა. უნდა დავეხმარო. ავიყვანო. სადაა ერთი სამანტყო? წავიყვანო ამ სამანტყოფოსთან მალე. ოფარ უნდა წასვლამ. აი რა აქვს? აი, მოდით ახლა ჩვენ. უფ! იეს, ძლივს, კარგად ვარ. წავალ, ვაიმე, წავალ ახლა აქედან. გაჩერდი, არ წახვიდე. რატომ მიდიხარ? აუ, დამღალა ამ გოგო. ნუ დამღალა ამ გოგო, უნდა წავიდე აქედან მალე. წავალ ახლა. აი აქ ვიყიდი. აი ამას. დავკეტო. დავიღალე რა. ჩემი შვილი უნდა ითხრა რაღაცა. აუ, დაღლილი ვარ, ძლივს შემოვედი სახლში, არ გაგიღებ რა. წავალ ახლა შევჭამ საჭმელს. დამღალა ამ გოგო. კარგი, კარგი. მცივია, უნდა გავათბო ახლა. მოდით გავათბებ. რატომ? მას უბრალოდ წრფელი დავდო ერთი, დავდო. კარგი. უი, დამაეწვდა ბავშვი მყავს. უნდა დავდო ბავშვისთვის რაღაცები, სადაა ახლა ის რაღაცა? გინდათ რომ შეგჭამო. აი ასე აკეთებენ მონსტრები. ნიამ ნიამ. ის ამას წრფელი კაი, ახლა ავიყვან ჩემ პატარა ბიჭუნას აქ. ვისაც კი დახმარება სჭირდება, ცდილობს სწორად ვიფიქრო. კაი. ახლა მე უნდა მოგიარო. წამო. უნდა შევჭამოთ ახლა ჩვენ საჭმელი. კარგი. ოჩა, კაი, ახლა მე მოგიტან საჭმელს. გაგიმზადო. всё, გავუმზადე, ახლა მივცემ. ნა, პატონია, დალიე, ნა. ოჩა, ახლა წამოდი ჩვენ დავიძინოთ, კაი? კარგი, სინამდვილეში მე იყვი აბა. იცი რას ნიშნავს? სად არის ჯაო? კაი, წამო დავიძინოთ. რა ხმა, ისევ ის მეძახის კაცო? გაჩერდი ერთი წუთით, მე გიშველე და შენი ბავშვსაც მე ვუშველე. მე ვუვლიდი მაგ ბავშვს, მეგონა რომ დაიკარგა და მართლა დაიკარგა და შენ გიშველე. ჩვენ მიშვით ხო სახლში? მადლობა, მაგრამ ჩვენ პატარა ბავშვი შინდება და არ შემოგვიშლება. დიდი მადლობა, ახლა ყველაზე კარგი. მადლობა. ესე ვერ ვიცხოვრებდი და ჩემ ბავშვს ვერ მოვუვლიდი, მადლობა. მადლობა ვერ შემოგიშლი. ბოდიში, ვერ შეგიმაშვილებ. პატარა ბავშვი არ შინდება. კაი, წავედი. სადაა ბავშვის საწოლი? ანუ აქ არის ჩვენი საწოლი, ხო? ხო? მოდი, ახლა შენ ჩადექი, დაიბანე. კაი, ადექი. ხედავ, პატივისცემით მოეკეცი და. ქეჩე. ცუდად ვარ, მგონი კიდე გოგო დაიბადება. სასაძინო გამომეყვება. წამოდით, წამოდით. დედა გოგოც დაიბადა და ბიჭიც. კაი გოგო, კაი, წამოდით დაგაძინებთ ახლა. შენი ძამიკო მგონი უკვე დაწვა თუ არა? არ დაწვა, გაჩერე, ჯერ შენ უნდა გაწვინო. მე დიდი მნიშვნელობა გაწექი. ასეთი გამოთმაა. უბრალოდ ასეთი გამოთქმა გასაგებია? კაი, დაიძინეთ. ნა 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 ნა. ქაჩა, ეს ვინ შემოვიდა ჩემს სახლში დედა? დაკეტილი ხომ მაქვს კარები? კაი, დაძინეთ. ნია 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 ნია. არა, ჩემი ბავშვები, გადით! გადი, ჩემი ბავშვები, გადი! ო, გადი, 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 გადი. გადი, გადი. ფუხ, კაი, ორივე ავიყვანო ახლა. მალე, მალე, მალე. კაი, მეორეც ავიყვანე, მალე წამოდით მეგობრებო, წავიდეთ. ვაიმე, დედა, როგორ შემოვიდნენ, ნახე. დედა, დედა. რა, როგორ გამოვიდნენ? დედა. მალე ჩემო პატარებო უნდა წავიდეთ. ჩემო პატარებო, ჩემო პატარებო უნდა წავიდეთ აქედან, ნახე რა ქნეს. ბატონებო. მალე წამოდით. სახლი აღარ მინდა. უნდა წავშალო. ჩემი აღარ არის. ვსო, ამ სახლთან მივალ. კარგი უპიჯერო თვალებზე მომიყარა. გზას ვერ ვხედავ. არ მინდა. რაც ისე ცუდი იყო. აუ, ფული უნდა კაცო. დედა. დედა. გვისველე. წამოდით ჩემო პატარებო, სადმე სხვაგან წაგიყვანთ. სადმე სხვა სახლში წაგიყვანთ. ან და იცურავთ თქვენ. მე თავად ვარ. და რატო შემოვიდნენ კაცო, ჩემო გოგონებო და ბიჭებო? წამოდით. მე მხიარულება ვიყავი. მე მხიარული ვარ და თქვენ ორნი ცდილობთ მასწავლოთ. კარგით, თქვენ ახლა ბაღში შეგიყვანთ, კარგი? ან და ვიქნები თქვენთან ბაღში. აქ დაწექი, დაწექი, დაწექი. სად წაგიყვანო? ჯერ არ მისურვებთ? აი აქ დაწექი. დაწექი. თქვენ იხვები ხართ, თქვენ ხომ წყალში ბიჭო, დაწექი. რა მნიშვნელობა აქვს? დაწექი. გადაიარა. კაი, თქვენ მანამდე დაისვენეთ. მისმინე, ბიჭებო. იყავით აქ ხატები და მე წავალ. თქვენ უბრალოდ რას აკეთებთ? ეს არც ისე ძლიერი ჭექაქოხილია. წავალ ერთ დამუშავ. ქოხს ვხედავ. ის ქოხია. ჩქარა ქოხისკენ. მორჩა სამუშაო. კაი, წავალ ახლა ბაღში გამოვიყვან ბაღიდან ბაღში ჩემ პაჭაჭა ბაღები. პაჭაჭა ბაცებს გამოვიყვან ბაღიდან. ახლა ჩემი ცუდი. ბასებო, მოდით. გამარჯობა. კარგი იქნება თუ მხედველობაში დაიკოსე და აი, კაი. თქვენს ქოხში რამდენიმე საათი. აი, ან მთელი ღამე. დაიკო, იცი, სხვა ბაღში წავიყვანე და უკვე სახლშია. მეგე? ახლა შენ წაგიყვან მამა არის უკვე სახლში და. სწორედ ახლა ვაპირებდი რაღაცნაირ გარჩერდი მამიკო მირეკავს, ახლა ვნახო აბა რა უნდა. ახლა ვერ ჩემო პაჭაჭა. მაგრამ საყვარელო? რა შეიძლება რა უნდა რა კაცო კიდე ის ბავშვი. აი რას ვუზამ თუ ატირა ბავშვი მე მათი ოფიციალური მსველი ვარ, ასე რომ. ოიმე სახლი არ მაქვს და სად იყიდა ეს სახლი? თუ ვიღაცები გამოვიდნენ ჩემი სახლიდან. კომფორტულად იქნებით. გამოვიდნენ ჩემი სახლიდან. ჩემო საყვარელო ხო ჩვენ გზაში ვიშენდეთ. გიძინი პატარანი. აი აბა მივალ და რა შვება ერთი ეს რა შვება ბავშვი ტირის მალე მოდი გოგო. კარგი მოვდივარ..